ვარდნაძე მეძვირია. რაფერ ვარ მეძვირე? ნახე რამხელა ნიშებს ათლარად ვყიდი. 3 მეტრია. 3 წლიანი ენერგია, ნამყენია, ქართული ნუშია. ხლათ მსხვილი არა, მაგრამ კარგია, ტკბილი და ძალიან კაი, გემრიელი ნაყოფია. რამ სიმაღლეა ნახე. დარგავდა ხაზირია. ბევრი გვაქვს ნერგი მომარაგებული, ყველას გვეყოფა არიჯავროთ. არ ინერგიულოთ, ნუჩხუბობთ ჭიშკართან, ყველას შევხვდება. საკმარისი გვაქვს. გექნება თქვენი მოსავალი, ნუშს უყვარს მშრალი ადგილი და უყვარს მზიანი ადგილი. ხრიოკ ადგილზე კარგად ხარობს. დასავლეთ საქართველოში ტყუილად ნუ გაირჯებით, არ წაიღოთ, არ ივარგებს, ვერ გაახარებთ. ნუშს, გარგარს, უნაფს, ატამს, აი საფრთხმელი ატამი რო არის, ძვირფასი ჯიშები, კარგი ჯიშები, რაც არის, აღმოსავლეთის ხეხილია, ის არ ივარგებს დასავლეთში, ვერ გამოგადგება. არ ხარობს და ტყუილად გული დაგწყდებათ. ვაშლებს, ბლებს, კენკრას, ჟოლოს, მალინას, სმაროდინას და ეგეთ ხურტმელებს და ეგეთებს ყველაფერს გაახარებთ, რა თქმა უნდა, ყველა დანარჩენს. მაგრამ აი უნაბი კაკალს კარგად გაახარეთ, არ გამოგადგებათ ბროწეული დასავლეთ საქართველოში. გამოდის მჟავე და დაჭორფლილი და არ არის ლამაზი ნაყოფი. არც ნუში. ნუში აღმოსავლეთ საქართველოდან წაიღეთ და დასავლეთის ხილი და მოსავალი აქეთ. ასე. მართლა კაი ენერგებია. რეკლამა იქით იყოს. არაჩვეულებრივად კარგი ენერგია. გორშია მოყვანილი. ჩვენ ჩემი ნამყენი არა. გორელების ენერგია, მაგრამ სასწაულია, ვანოს ენერგია. ოქროს ბიჭია ერთი ვანო იქა. გერმანულად მოლაპარაკე დედმა მაყავს და თვითონაც გერმანულად ლაპარაკობს. გერმანიაში აქვს ნასწავლი. თქვენ რომ ნახოთ ვანოს ნამუშევარი, ძალიან შეგეხარებათ, დალოცავთ. აი ესეთი გემრიელი ნაშრომი აქვს. ერთი სარეველა მის ენერგიაში არა. ეს ვანოს ენერგია სასწაულად კარგი ქართული არაჩვეულებრივად გემრიელი და კარგი ჯიშია, ძველი ჯიშია. არაფერის გაპრანჭული ახალი ჯიშები არა. ამ ახალი ჯიშების და ძველი ჯიშების შეჯიბრი ახლა რაში მდგომარეობს? ახალი ჯიშები მოყავთ უფრო პლანტაციებად ვინც რგავს, დიდ მეურნეობებს ვინც აკეთებს. 3 ცალი რომ მინდა, 2 ცალი და 5 ცალი ხეხილი, რომელსაც ვერ მივაქცევ ყურადღებას, ვერ შევასხურებ. ეს რომ დაგრჩეთ ძველი ჯიში, გაუსხლავი, მოურწყავი, შეუსხურებელი, მაინც არ დაგწყდებათ გული, რაღაცა მოსავალს მაინც მოგცემთ და იმ ახალ ჯიშებს გადაყოლა უნდა ზეთ. ძალიან ბევრი შრომა. სამოყვარულოდ, დასარგავად და ნაყოფის მისაღებად ჯობია ძველი ჯიშები, ამიტომ ჩვენ მხოლოდ ძველ ჯიშებს გთავაზობთ. რაფერ მიყურებთ იქიდან კამელია წამოშევხედოთ. ნახე როგორ აყვავებდა. შეხედე რა ლამაზი. ნახე. გეგონება მიაბეს, ისე ყვავის. ჯერ ცივა მაინც, მაგრამ მაინც ნახე როგორედია. რა ლამაზი ფუნჩულაა და საყვარელი. ცივა, მაგრამ ამაც ცივის არ ეშინია. შეხედე რა კარგია. მიყურებდა და დამიძახა. კარგ მოსავალს გისურვებთ. დარგით, ეხა დარგვის დროა. ჟოლოს 5 მოსავლიანი ენერგები გამოვიტანებთ გასაყიდად. მე თქვენთვის მიჩვენებია შარშან ვიყავი ხარიბეგაშვილების ოჯახში გორში. როგორი მოსავალი აქვს? ჩვენ კაფეში რაც გვაქვს, რასაც ვიყენებთ ჟოლოს ნაყოფს, ყველა მათგან გვაქვს. ყინავთ ზამთარში და მე მთელი წელი ვინახავთ. ასეთი ჯანსაღი, კარგი ძირები გვაქვს. რა თქმა უნდა, გადაჭრით, წელსვე იყავილებს, წელსვე მოისხავს. კრეფას ვერაუდიან, იმდენს ისხავს. საუკეთესო ძველი ჯიშია, კრასნოდარიდანაა ჩამოტანილი დიდი ხნის წინ, ასხია, წიფს, ყვავილობს ერთდროულად. 5 მოსავალს მაინც მოგცემთ. შარშან რომ ათოვდა, მაშინაც ესხა. გვაქვს ჩვენ შარშანდელი კადრები კობასთან ყოფნის დროს გადაღებული მისი დედის ბაღში, როგორ ასხია და როგორი მოსავალი ჰქონდათ. და მე მგონი რომ იმის გახსენება და ნახვა თქვენ გიამებათ. ნერგები გვაქვს, კობამ ჩამოგვიტანა, ბევრი გვაქვს მომარაგებული, ყველას შევხვდება. სხვა ხეხილის ნერგებთან ერთად ჟოლოს ნერგებიც იყიდება. დარგავთ, წელსვე მოისხამს, თვითონ გამრავლდება, ამოიყრის, გადარგავთ და თქვენც გექნებათ. ეს ის არის მალინა, აი ოქტომბერში, ნოემბერში რო იძახიან. მალინა, ეს არის.